საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. Მოდი დავიწყოთ სახელით. ვინ იყო როლან გაროსი, ვის სახელსაც ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული საჩოგბურთო ტურნირი ატარებს დღეს? როლან გაროსი იყო ადამიანი, რომელიც გატაცებული იყო ზოგადად ტრანსპორტით, როგორც მანქანებით, ისე თვითმფრინავებით და ერთხელაც 1909 წელს რეიმში იმყოფებოდა ავიაციის ფესტივალზე და მოიწამლა თვითმფრინავებით, შესაბამისად თვითონაც გახდა მფრინავი და 1914 წელს მალევე პირველი მსოფლიო ომი დაიწყო და ის პირველი ომი იყო, როდესაც თვითმფრინავებმა მნიშვნელოვანი როლი შეასრულეს ზოგადად ამ ომში და პიონერი გამოდგა როლან გაროსი შესაბამისად. მაგრამ თავდაპირველად გამოიყენებოდა როგორც მზვერავი, ასე ვთქვა, თვითმფრინავები და თვითონ როლან გაროსმა გადაწყვიტა, რომ პროპელერის სწრაფი მოქმედების მიუხედავად ისე შეექმნა ეს თვითმფრინავი, რომ იქიდან ეს როლა სხვადასხვა სახის იარაღები, ისე რომ პროპელერს ხელი არ შეშლოდა და ეს გამოუვიდა კიდევაც, თუმცა 1915 წელს ტყვედ ჩავარდა გერმანელებთან, მათი პატიმარი იყო 3 წლის განმავლობაში და 1918 წელს, როდესაც თავი დაიძრინა და გაიქცა, მას უკვე ჯანმრთელობა და მხედველობა დაქვეითებული ჰქონდა, თუმცა ხელახლა ჩაეწერა გვარდიაში და ხელახლა შეუერთდა თავის გუნდს. 1918 წლის ოქტომბერში მისი თვითმფრინავი ჩამოაგდეს და ის გარდაიცვალა, მაგრამ მალევე სამწუხაროდ ერთ თვეში ომი დასრულდა და ძალიან ტყუილად, ასე ვთქვა, შეიწირა ის. ირაკლი, ნამდვილად საინტერესო ისტორია აქვს როლან გაროსს და სხვა შორის ის გამოგონება, რაზეც ისაუბრე, ფაქტობრივად ომისათვის გარდამტეხი აღმოჩნდა, რადგანაც თავდაპირველად უბრალოდ ქვემეხებიდან გასროლისას ხშირად პილოტები საკუთარ თვითმფრინავებს აზიანებდნენ ხოლმე და გამოტოვების მექანიზმმა შეწვალა ეს ინდუსტრია, მაგრამ აქ საინტერესო არის ის, რა შუაშია ეს ადამიანი ჩოგბურთთან, მისი სახელობის სამხედრო აკადემია რო იყოს, ან აეროპორტი, ან თუნდაც მოტოსპორტი, შეკითხვა არ გვექნებოდა. ჩოგბურთში როგორ აღმოჩნდა ის? ცნობილია, რომ სპორტის დიდი ქომაგი იყო, თავადაც თამაშობდა ფეხბურთს, რა აქვს ჩოგბურთს, ველოსპორტითაც იყო დაკავებული და ბიზნეს სკოლაში ის შეხვდა ემილ ლესის ადამიანი, რომელიც საფრანგეთის რაგბის ნაკრების ერთ-ერთი წევრი იყო და სტად დე ფრანსზე 1927 წელს დევისის თასი მოიგეს ფრანგებმა და გადაწყდა, რომ აეშენებინათ ახალი სტადიონი და ამ ახალი სტადიონის პრეზიდენტი იყო ემილ ლესი და თუ ვისი სახელი უნდა დაერქმია ამ სტადიონისთვის, ლესიმ გადაწყვიტა, რომ თავისი გარდაცვლილი მეგობრის სახელი მიენიჭებინა. სხვა სტადიონებს, სადაც შერეული თანრიგის წყლების მატჩები იმართება ხოლმე, სხვა სახელი აქვს, ძირითადად ფრანგი ძველი ჩოგბურთელების, მაგრამ ამ სტადიონს ავიაციის ნამდვილი გმირის როლან გაროსის სახელი მიენიჭა და ასე დაერქვა ემილ ლესის შუამავლობით როლან გაროსის სახელი. ირაკლი, რა გამოარჩევს როლან გაროს სხვა საჩოგბურთო ტურნირებიდან, მაგალითად დიდისლების სხვა ტურნირებიდან, ხო? და ჩვენთვის რაც ყველაზე მეტად საინტერესოა, რამდენია საპრიზო თანხა და რას გამოიმუშავებენ ჩოგბურთელები? მიუხედავად იმისა, რომ როლან გაროსის ზედაპირი წითელი ქვიშით, ასე ვთქვა, თიხით ხასიათდება, კორტები ფაქტობრივად დაფარულია თეთრი კირქვით, მის ქვეშ კი არის ვულკანური ქანები 15 სანტიმეტრის, უფრო ქვემოთ ქვიშა და ის დაფარული არის ბეტონის ფილაზე, ასე ვთქვა, მას ეყრდნობა დაქუცმაც ბულაგურს ლილვაკებით აწებებენ კირქვის ზედაპირზე და შემდეგ წყლით ასველებენ, რომ უფრო დატკეპნილი სახე მიიღოს და ერთი უპირატესობა აქვს ბურთი, როდესაც ხვდება ამ დაქუცმაცებულ აგურს, კარგად ემჩნევა, ასე ვთქვათ, სად დავარდა და ამასთანავე ხელს უშლის მოსრიალების ყველანაირ მომენტს. ტურნირის სიტუაციებში კი მუშები არაერთხელ ყოფილა შემთხვევა, რომ არ ბილებენ ზედაპირს, სხვადასხვა მართკუთხა ჯაჭვის რგოლების ჯაჭვები გამოაქვთ ხოლმე და ამით ასწორებენ და ამასთანავე წითელი აგური მტვერსაც აყრიან, თუ კი გადაიყარა, ასე ვთქვათ. საჩოგბურთო თავისებურებებზე რომ ვისაუბროთ, გრუნტის ბურთი უფრო ნელა ხტება, ნელი თამაშია, ჩაწოდება და დარტყმის სიჩქარე კლებულობს და უფრო დიდხანს რჩება ბურთი გათამაშებაში, ასე ვთქვათ. რაც შეეხება ტურნირის საპრიზო ფონდს, წელს შეადგინა 59.5 მილიონი ევრო და აქედან გამარჯვებულმა ნოვაკ ჯოკოვიჩმა მიიღო 2.300.000 ევრო. ეს ნოვაკისთვის კიდევ ერთი გამარჯვებაა, შეიძლება მორიგადაც ჩავთვალოთ უკვე. ჯოკოვიჩის მიღწევები, გონი უკვე ჩოგბურთის ყველა რეკორდს ნელ-ნელა ხსნის და არის თუ არა ჯოკოვიჩი ეგრეთ წოდებული გოუთი, შეიძლება მოგხსენოთ, ანუ ყველა დროის საუკეთესო სპორტსმენი თავის სპორტში, თუ კიდევ შეიძლება ნადალმა და ფედერერმა შეიძლება თავის სპორტში ნამდვილად არის, სტატისტიკაც ამაზე მეტყველებს, თუმცა ამ საფარზე კონკრეტულად ის ნამდვილად არ არის, რადგან ესპანელ რაფაელ ნადალს 58 ტიტული აქვს მოპოვებული გრუნტის საფარზე, მაშინ როდესაც ფედერერს 28, ხოლო ჯოკოვიჩს 30, საკმაოდ დიდია სხვაობა. კი, კიდევ უფრო შთამბეჭდავი ის არის, რომ 2005 წლიდან ნადალს გამოტოვებული აქვს მხოლოდ 4 ტურნირი, უფრო სწორად 2
ორჯერ წააგო ფინალი და ორიც გამოტოვა. შესაბამისად დანარჩენს სულ ყოველთვის ისიგებდა 14 როლან გაროსი აქვს მოგებული და არც ერთ სხვა სპორტსმენს არ ქონია ისეთი დომინაცია არც ერთ კორტზე, როგორც რაფაელ ნადალს გრუნტის საფარზე და ამას თავისი მიზეზი აქვს. კერძოდ ესპანეთში, როგორც იცით, კორტის მოვლა უფრო რთულია ბალახის და შესაბამისად გრუნტის საფარზე იწყებენ მოთამაშეები ვარჯიშს და რაფაელისთვის ეს საშინაო მოედანივით არის, რის გამოც ასე კარგად გრძნობს მოედანს და ითვლება ტურნირის ისტორიაში საუკეთესო მოთამაშედ. ირაკლი, სადაც ნადალი ვახსენეთ, მინდა გითხო ალკარასზე, კიდევ ერთ ესპანელზე, რომელიც ასევე ცხადი ესპანური საჩოგბურთო სკოლის აღზრდილი არის და შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარი პროტეჟეც არის ნადალის, რადგან თამაშის სტილითაც და ძალიან ბევრ რაღაცით გვანან ისინი ერთმანეთს და სწორედ ალკარასი გამოაგდო ჯოკოვიჩმა როლან გაროსს ტრამვის გამო. ტრამვის გამო, მაგრამ ხო და მინდა გითხო, რას ფიქრობ შენ კარლოს ალკარასზე და მის სამაულო კარიერაზე? ნადალის შემცვლელად შეიძლება უკვე დავასახელოთ, რადგან 20 წლის ბიჭს ისეთი შედეგები აქვს, უკვე დიდი სლემის ტურნირიც მოიგო და ძალიან ძალიან დიდ მომავალს უწინას წარმოთქვლებენ, ვინც მის თამაშს უყურებს, ნამდვილად დამეთანხმება, რომ წააგავს ნადალს ისიც, რა თქმა უნდა, ესპანური სკოლის გაზრდილია და გრუნტის საფარზე თავს გრძნობს იდეალურად. შესაბამისად, რომ არა ტრავმა, რომლითაც ითამაშა ჯოკოვიჩის წინააღმდეგ, როგორც თავად თქვა, დიდი შანსი ექნებოდა მის დამარცხების, მიუხედავად იმისა, რომ ეს ძალიან ხმამაღალი ნათქვამია, მაინც აქვს ამ იდეას არსებობის უფლება. ხოლმე მატჩის საწყის ეტაპებში, რომელსაც თვალი BMG-დანაც მოუკარით, გამარჯვების შანსი საკმაოდ სერიოზული ჰქონდა, თუმცა მაინც ბოლოს ტრავმას და ტკივილმა ეტყობა უკვე და ნოლა თან გამოსტილება მაინც ჯოკოვიჩის ჯოკოვიჩია ვერაფერს იცი. რა თქმა უნდა, ამაზე ორი აზრი ნამდვილად არ არსებობს. ირაკლი, ერთ პატარა ჩაკითხვასაც გავაგრძელებ გიორგის თემას. მოკლედ, ბროჯერმა კარიერა დაასრულა, ფედერერმა, ნადალი ჯერ კიდევ ასპარეზობს. შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ ჯოკოვიჩმა საბოლოო ჯამში გადაუსრო ყველას და თან მიუხედავად ის კიდევ აგრძელებს თამაშს. რა შეგვიძლია ვთქვათ, არის თუ არა ის იყოს, მიხმაროთ ეს სხვა გოუთი? ბატონო, თუ კიდევ ერთხელ ვიტყვი, თუ სტატისტიკას შევხედავთ, ის ნამდვილად გოუთია, თანაც მას ტრავმები საერთოდ არ აწუხებს, ნადალისგან განსხვავებით, რომელმაც უკვე გამოაცხადა, რომ მომავალი წელი მისთვის ბოლო იქნება, 2024 წელს დასრულდება მისი კარიერა და სავარაუდოდ კიდევ ერთ როლან გაროს შემატებს ნადალი თავის რეზიუმეს და ამით დასრულდება მისი დიდი კარიერა. ნოვაკის ლიმიტი არ ჩანს ჯერ და 36 წლისაც არის. ივლისს არ აწუხებს, ტრავმაც არ ეგარება. კი ბატონო, ძალიან უვლის თავს ნუტრიციის თვალსაზრისითაც, ვეგეტარიანელია და ძალიან სწორად იკვებება, რაც ხელს უშლის. მისი დამოკიდებულებაც გვახსოვს ვაქცინებთან დაკავშირებით. კი ბატონო, ასეც არის. სკანდალშიც გაეხვა. შესაბამისად, თავს ის ეგრძნობს როგორც 20 წლის ბიჭი და ჯერ კიდევ არ უჩანს დასრულების პირი ამ სპორტსმენის კარიერას. მადლობა ირაკლის, რომელმაც საჩოგბურთო ტიტანების ისტორია გაგვაცნო.